წინაშე. არ გავუშვით, ეს იყო ერთ-ერთი შეცდომა, რომ ესეთი ხალხი დარჩა, იმიტომ რომ ბედუკაძე იყო არავინ არ იცოდა, მაგრამ რომ ესეთი ხალხი რო დარჩა. ეს რო არ რა ძნეობის კაციც იყო, ყველა კარგად ვიცით. ეს რო ამ კადრებს ამზადებდა და ეს კადრები რო თვითონ ეს კადრები რო დადგმულია და მათ შორის ბოლოს დამონტაჟებული, ეს სხვა პირველი რეაქცია მე ესეთი არ მქონდა, მაგრამ მე გიორგი ლიპუნავამ მიმიყვანა თავის სტუდიაში, აი ესე პირდაპირ კადრების რასკრატოვკა გამიკეთა ესე კალათები გამილაგა და მათ შორის აი ეს და რომ მე რო ნახო ერთი კადრი, აი ერთი სიუჟეტი ვითომ აი ცოცხებით მონაწილეობით შედგება სამი სხვადასხვა სიუჟეტიდან. სხვადასხვა რაღაცეები აწვიეს სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ადგილზე დგანან სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ხმა ისმის სხვადასხვა დროს. ხო, და ხუთი ესე რეალურად მართლა ეს მართლა დადგმა იყო კონკრეტულად. მაგრამ ეს რომ ამის საშუალება იყო, ეს არის პრობლემის ჩავარდნა, რომ ვიღაც ტიპაჟი ესეთი კვირაობით და თვეობით ამას აკეთებდეს, ხო? ეს ერთი. მეორე, ეს კადრები იყო პოლიტიკურ ბაზარზე გამოსული გასაყიდად. და ეს კადრები ყველა მოქმედ პირს, მათ შორის არჩევნებში გამარჯვებულს ჰქონდა პოლიტიკაში შემოსვლამდე უკვე ხელში. და ამიტომ მთელი პერიოდი რა საარჩევნო კამპანიის, რომელიც ძალიან ცუდად ჩაატარეს მათ, ისინი რას იძახოდნენ? ისინი იძახოდნენ, რომ ისინი იძახოდნენ შემდეგ რაღაცას, რომ ჩვენ მოხდება ისეთი რაღაცა, გვაქვს ისეთი რაღაცა, აი ნახავთ რა გვას გახერხავს. ეს მოხდა რეალურად.